საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknedi. მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება სპირტები. თქვენ ალბათ გინახავთ სამზარეულოში, თავღია ჭურჭელში დატოვებული ღვინო, რომელიც დროთა განმავლობაში იცვლის სუმს, არომატს, გემოს, ანუ ამას ეძახიან ხოლმე დაძმარების პროცესს. როდესაც ერთი თვისება, თუნდაც იგივე სუნი ან გემო, სხვა თვისებაში იცვლება, ეს ყოველთვის ნიშნავს, რომ მიმდინარეობს ქიმიური რეაქცია. მაგრამ ვინ ატარებს იქ ქიმიურ რეაქციას? ჩვენს დაუკითხავად, ან შეიძლება ჩვენი სურვილის წინააღმდეგაც კი. სწორედ აი ამ ტიპის რეაქციებზე, აი ამ ტიპის ნაერთებზე მინდა ვისაუბროთ დღეიდან. სპირტები ამ ნაერთებისათვის, ამ კლასისათვის არის ერთ-ერთი ძველი ისტორიული დასახელება. და უკვე როგორც ჩვენ ალბათ მივეჩვიეთ, ნაერთებს თუ აქვთ ისტორიული დასახელება, დღესაც ისევ აქტიურ გამოყენებაში, ეს ამ ნაერთების ძალიან უძველეს აღმოჩენას მიუთითებს მათი ქიმიური თვისებების საკმაოდ ადრეულ პერიოდში შესწავლას, დახვეწას. მათ შორის არიან სწორედ სპირტებიც. სპირტები ერთ-ერთი პირველი ნაერთები იყო, რომელსაც კაცობრიობა თავისი ნებით უნებლიეთ შეეხო და დაიწყო მათი შესწავლა და გამოყენება. სპირტების თანამედროვე დასახელება არის ალკანოლები. როგორც ვატყობთ, დაბოლოებაში ფიგურირებს ol პრეფიქსი, მასთან ყველა სპირტის დაბოლოება დაბოლოვდება ol-ზე. ალკანებში ეს იყო ანი, უჯერნაერთებში, ალკენებში, ორმაგბიანაერთებში იყო ენი, სამაგბიანებში ინი, ხოლო სპირტებში, იგივე ალკანოლებში, ეს ჩვენ გვექნება ol დაბოლოება. რას წარმოადგენენ სპირტები? სპირტები ეს არიან ისეთი ნახში წყალბადების ნაწარმები, რომლებიც მოიცავენ ჰიდროქსილის ფუნქციურ ჯგუფს. ჩვენ ფუნქციური ჯგუფის განმარტება ალბათ გვახსოვს, მაგრამ მაინც მინდა ერთხელ შეგახსენოთ, კიდევ ერთხელ შეგახსენოთ. ესე იგი, ფუნქციური ჯგუფი ეს არის ატომი ან ატომთა ჯგუფი, რომელიც შედის ამა თუ იმ ნივთიერებაში, მას აძლევს გარკვეულ ფიზიკურ და ქიმიურ მახასიათებლებს. განსაზღვრავს ამ კლასისათვის, აი ამ ქიმიურ და ფიზიკურ თვისებებს. სპირტებისათვის ასეთი ფუნქციური ჯგუფი ეს არის ჟანგბადი და წყალბადი ერთმანეთთან დაკავშირებული. ეს ფუნქციური ჯგუფი თქვენთვის კარგად არის ცნობილი არაორგანული ქიმიიდან. ფუძეებში, ტუტეებში სწორედ ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი შედიოდა. მიუხედავად იმისა, რომ ორი ატომი ერთმანეთთან არის დაკავშირებული იმავე ფორმით, რა ფორმითაც ეს ტუტეებში და ფუძეებში ხვდებოდა, თუ OH ჯგუფს ჩვენ მეორე მხრიდან არა ელემენტებს, მეტალებს, არამედ ორგანულ ფრაგმენტებს დაუკავშირებთ, მაშინ ეს ფუნქციური ჯგუფი უკვე ცოტა სხვა ტიპით წარმოჩინდება და სხვა თვისებებს ზენს ამ ნაერთებს. რა შეიძლება იყოს მეორე მხარეს ჩანაცვლებული? ნებისმიერი ფორმის, ნებისმიერი აღნაგობის, ნებისმიერი შედგენილობის ნახშირბადოვანი ჩონჩხი. ყველაზე უმარტივესი ცხადი ამ შემთხვევაში არის ნაჯერი ნახშირწყალბადები და სწორედ ნაჯერი ნახშირწყალბადების ჰიდროქსილ წარმოებულებს ეწოდებათ ალკანოლები, რომელთაც ჩვენ მოგვიწევს აი ამ სწორედ ამ ნივთიერებების შესწავლა. როგორ შეიძლება დავწეროთ სპირტების თვისებები, რეაქციები, მაგათ ფორმულები, სტრუქტურები? სტრუქტურა დამოკიდებული არის სწორედ ნახშირბადოვან ჩონჩხზე. ერთი ნახშირბადის შემთხვევაში ეს იქნება ნახშირბადი დაკავშირებული სამწყალბადთან, მეთილის ფრაგმენტი დაკავშირებული ჰიდროქსილის ფუნქციურ ჯგუფთან. ორი ნახშირბადის შემცველი ეს იქნება CH3, CH2, OH. ასევე სპირტი შეიძლება იყოს უფრო გრძელი ჩონჩხის პროგრძელი ჩონჩხით. შესაბამისად, მისი დასახელება იქნება მეთანოლი, ეთანოლი. ხოლო აქ
Propan, erti, oli. Ხვდებით ალბათ, ერთიანი გამოიწვია იმ გარემოებამ, ერთიანის გამოყენება გამოიწვია იმ გარემოებამ, რომ მე მაქვს სამი ნახშირბად ატომი და შესაბამისად ეს ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი შეიძლება იყოს არა ამ ნახშირბად ატომზეგან, არამედ აი აქ. Ასეთ შემთხვევაში მე დავწერ აი ამ სტრუქტურას. Მიღებულ სპირს ექნება უკვე სხვა აღნაგობა. Ovaşı. Da şesabamsat mit dasaxelebats ikneba uqve. Propan oli oli. Ანუ ესენი ერთმანეთს მიმართ იქნებიან, უკვე ხვდებით, იზომერები ფუნქციური ჯგუფის მდებარეობის იზომერები. შესაბამისად, სპირტები ჩვენ შეიძლება დავყოთ თავეთ აღნაგობის მიხედვით სამ ჯგუფად. ეს არის პირველადი სპირტი, ეს არის მეორეული სპირტი და ეს არის მესამეული სპირტი. რას ნიშნავს ახლა პირველადი სპირტი? ჩვენ უკვე ვიცით ნახშირბად ატომების ბუნება. ის ჰიდროქსილი, ის ნახშირბად ატომი რომელთანაც დაკავშირებულია ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი, თუ არის ნახშირბად ატომი პირველადი, შესაბამისად სპირტიც იქნება პირველადი სპირტი. მეთანში, მეთანის მეთილის ფრაგმენტში ნახშირბადი ცხადია პირველადი, იმიტომ რომ სულ ერთი ნახშირბადი გვაქვს, ამიტომ ეს არის პირველადი სპირტი. შემდგომში ეთილის სპირტიც, ეთანოლიც ასევე არის პირველადი სპირტი, ვინაიდან ეს ნახშირბადი არის პირველადი ნახშირბადი. Propanol ertşiz ikneba pirveladi spirti vinaydan es nakhshirbadi aris pirveladi nakhshirbadi ato. Xolo propanol orshi es nakhshirbadi aris meoreuli da shesabamisat spirti mekutneba meoreul spirts. Rogor davtserot mesameuli spirti. Tsxadi amisatis me mjirdeba mesameuli nakhshirbadi, amiton es nakhshirbadi unda davakavshiro sam nakhshirbad atoms. Onda ert hidroksilis funksiyul jubs. Ay zatzereli molekula am shemtkhovashi ikneba mesameuli spirti. Tsadia meotkheuli spirti ari arsebebs, vinaida tu nakhshirbatan 4 nakhshirbadi maqs chanatsvlebuli uqo x spirtis. Funksiyuli jubisatvis adgili agar ikneba. Dasakheleba spirtebisatvis sheidzleba davasakhelot es naertebi ara marto iupakis nomenklaturis mikhedvit. Არამედ შეიძლება დავასახელოთ ისტორიულ დასახელების მიხედვით. ასეთ შემთხვევაში ძალიან ხშირად იყენებენ იმ წარმოშობას, საიდან ამ სპირტებს იღებენ. მეთანოლი, ეს არის იგივე ხის სპირტი. და მას შეიძლება შეხვდეთ დასახელება ხის სპირტი, ვინაიდან მას იღებენ სწორედ ხის ნახერხის მშრალი გამოხდით. Etanoli, იგივე ეთილის სპირტი. ასევე არის ღვინის სპირტი. ღვინის სპირტი და იგი მიიღება, ისევ არსებობს ღვინოში და სხვა ალკოჰოლურ სასმელებში. შესაბამისად, პროპანოლ 1-ის ან პროპანოლ 2-ის დასახელებისათვის ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ რადიკალის დასახელება. ამ შემთხვევაში თუ ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფს ჩამოვაცილებთ, ვიღებთ პროპილის რადიკალს, ამიტომ ეს იქნება ასევე პროპილის სპირტი. ხოლო ამ შემთხვევაში თუ ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფს ჩამოვაცილებთ, ჩვენ მივიღებთ იზოპროპილის რადიკალს და ამიტომ ამ სპირტს ეწოდება იზოპროპილის სპირტი. შესაბამისად მესამეული სპირტი ჩვენ შეიძლება დავასახელოთ ასეთი რაციონალური მიდგომით, როგორც მესამეული ბუტილის რადიკალია ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფის გარეშე, ამიტომ ეს იქნება მესამეული ბუტილის სპირტი. სპირტების კლასიფიკაცია გარდა ნახშირბადის ჩონჩხის ბუნების მიხედვით შეიძლება ასევე მათი ატომიანობის მიხედვით კლასიფიცირება.
რაც ნიშნავს ატომიანობა. ჩვენ ვიცით ატომის კლასიკური განმარტება. სპირტებში და სხვა ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფის შემცველ ნაერთებში ატომიანობა გამოიყენება სულ სხვა დატვირთვით. ამ შემთხვევაში სიტყვა ატომი ნიშნავს ჰიდროქსილის ფუნქციურ ჯგუფს. ამიტომ თუ მე მოლეკულაში დავინახავ მხოლოდ და მხოლოდ ერთ ჰიდროქსილის ფუნქციურ ჯგუფს, მე შემიძლია ვახსენო და მივაკუთვნო იგი ერთ ატომიან ჰიდროქსილ, ერთ ატომიან სპირტებს. შესაბამისად, მე თუ მოლეკულაში მექნება ორი ნახშირბადის შემთხვევაში ერთი ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი, მეორე ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი, მიღებული სპირტი იქნება ორატომიანი სპირტი და ორატომიანი სპირტი დასახელდება შემდეგი სახით. 1 2 ეთან დიოლი. ან ეთან 1 2 დიოლი. მაგრამ როცა ჩვენ ვიყენებთ ეთანის შემთხვევაში 1 2 ციფს, ჩვენ შეგვიძლია ეს 1 2 ციფრი საერთოდ არ გამოვიყენოთ. მიზეზი ამის არის ის, რომ თურმე უამრავი ორატომიანი სპირტი არსებობს ბუნებაშიც, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება ორატომიანი სპირტი იყოს აი ასეთი ფორმით. როდესაც ორი ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი ჩანაცვლებულია ერთი და იმავე ნახშირბად ატომზე, ასეთი ნივთიერება არის უმდგრადი ბუნებაში, არ არსებობს, იშლება და შესაბამისად ასეთ ნაერთებს ჩვენ ბუნებაში შესაძლოა ვერ ვნახავთ. ამიტომ მე თუ აქ დავწერ 1 2 არ დავწერ 9, ეს ავტომატურად იგულისხმება, რომ ორ ნახშირბადის შემცველობის შემთხვევაში ორი ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი იქნება მხოლოდ და მხოლოდ სხვადასხვა ნახშირბად ატომებზე. ხოლო მე რომ მქონდეს სამატომიანი სპირტი, ამ შემთხვევაში აი მე სამ ნახშირბადს დავწერ, სამივეგან ჩავანაცვლებ ჰიდროქსილის ფუნქციურ ჯგუფებს, შევავსებ წყალბადების ვალენტობას და მე მივიღებ უკვე სამ ატომიან სპირს. ეს იქნება ასევე პროპან ტრიოლი. 9-ია 3 ნიშნავს, რომ სამი ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი მაქვს ჩანაცვლებული. თუმცა პროპან ტრიოლს და ეთან დიოლს ძალიან ცნობილი ისტორიული სახელები ჰქვიათ, რომელსაც თქვენ ძალიან ხშირად ხსმენიათ. მაგალითად, ეს არის დასახელება გლიცერინი, ძალიან ცნობილი ნივთიერება, რომელიც პარფიუმერიაში გამოიყენება სხვადასხვა კრემების წარმოებაში, მედიცინაში. და ეს არის ორატომიანი სპირტი ეთანდიოლი. ეთანდიოლი იგივე ეთილენ გლიკოლი. ეთილენ გლიკოლი დიდი რაოდენობით გამოიყენება ანტიფრიზების წარმოებაში, ანუ ისეთ სითხეების წარმოებაში, რომელიც გამოიყენება გამაცივებელ სისტემებში, მაგრამ თვითონ არ იყინებიან 0 გრადუსზე, მინუს 5 გრადუსზე, მინუს 10 გრადუსზე გააჩნია რა ტიპის ანტიფრიზს გამოიყენებთ თქვენ. კიდევ არსებობს სპირტები, შეიძლება ჩვენ დავყოთ ნახშირბადოვანი ჩონჩხის მიხედვით. ნახშირბადოვანი ჩონჩხის მიხედვით სპირტები შეიძლება იყოს ნაჯერი სპირტები, უჯერი სპირტები და არომატული სპირტები. როგორ დავწეროთ მათი სტრუქტურები? ის სტრუქტურები, რაც დღეს ჩვენ დაფაზე გვეწერა, ყველა განეკუთვნება ნაჯერ სპირტებს. მაგალითად, მე დავწერ კიდევ ერთს. ეთილის სპირტი. ეს არის ნაჯერი სპირტი. მე თუ დავწერ, ვთქვათ, აი ასეთ სტრუქტურას, ეს იქნება, ალბათ ხდებით, უჯერი სპირტი, ვინაიდან
Molekula hidroksilis funksiyonu cüptan ertat moitsavs ormak masas. Ასევე შეიძლება იყოს სამაგიბნის შემცველი უჯერის სპირტიც. Ასევე შეიძლება არსებობდეს არომატული სპირტი. Არომატულ სპირტში ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი ბენზოლის ან სხვა არომატულ ბირთვთან დაკავშირებული უნდა იყოს მინიმუმ ერთი ნახშირბად ატომით. Ჩვენ თუ ბენზოლის ბირთვთან ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფს პირდაპირ უშუალოდ დავაკავშირებთ, მაშინ ჩვენ მივიღებთ ცოტა განყენებული კლასის ნაერთს. მიუხედავად იმისა, რომ იქაც ნახშირბადოვანი ჩონჩხი დაკავშირებულია ჰიდროქსილის ფუნქციურ ჯგუფთან და ამ ტიპის ნაერთებს ეწოდებათ უკვე ფენოლები. ფენოლებს ცოტა სხვა თვისებები აქვს ვიდრე სპირტებს, ამიტომ მათ როგორც წესი ცალკე განიხილავენ. გვახსოვდეს არომატულია სპირტი, სადაც ჰიდროქსილის ფუნქციური ჯგუფი უშუალოდ არ არის ბენზოლის ბირთვთან დაკავშირებული, არამედ მათ შორის არის ერთი ციაშორი რგოლი კიდევ გამოყენებული. ყველა სპირტი არის წყალში ხსნადი ნივთიერება, განსაკუთრებით თუ დაბალმოლეკულური სპირტები, ეს არის მეთილის სპირტი, ეთილის სპირტი, პროპილის სპირტი, წყალში ხსნებიან ძალიან კარგად, უსაზღვროდ პრაქტიკულად. თუ გაიზრდება მათი მოლეკულური მასა პროპილის, ბუტილის, პენტილის სპირტების, ამ შემთხვევაში მათი ხსნადობა უკვე მცირდება. ყველა სპირტს აქვს თავისი სპეციფიური სუნი. სპირტები არის ყველა ტოქსიკური ნივთიერება, მათ შორის ეთილის სპირტის კი, რომლის დიდი რაოდენობით მიღება იწვევს ალკოჰოლურ მოწამვლას. გარდა ამისა, მიუხედავად ამისა, ეთილის სპირტის გეგმა ზომიერი რაოდენობა გამოიყენება სამედიცინო პრაქტიკაშიც, კვების ტექნოლოგიაშიც, კვების მრეწველობაშიც, მის გამზადება სასმელებით. Და მას ახასიათებს ძალიან კარგი ბაქტერიოციდული თვისებები, რომელიც გამოიყენება მაგალითად ჭრილობის დამუშავების დროს. მასთან დღეს ჩვენ გამიხილეთ სპირტების აღნაგობა, მათი ნომენკლატურა, შემდეგ გაკვეთილზე ჩვენ უკვე შევისწავლით მათ ქიმიურ თვისებებს და მიღების მეთოდებს. მადლობთ ყურადღებისათვის.